საჩუქარი ბათუმელებისა და ქალაქის სტუმრებისთვის დღეს საღამოს ბათუმის პიაცაზე კიდევ ერთი კონცერტი გამართება. საათნახევრიანი პროგრამით მაყურებლის წინაშე ქართული ნაციონალური ბალეტი წარსდგება. დღის განმავლობაში სუხიშვილების მოცეკვავეებმა გენერალური რეპეტიცია გაიარეს. რეპეტიციას ნინო გორჯელაძე ესწრებოდა და ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნინო, რა ცეკვები შესრულდება კონცერტზე? ცნობილია, რომ სუხიშვილების დღევანდელი საღამო პიესას მოედანზე გაიხსნება ქართული კლასიკური ცეკვით. მეორე ცეკვა კი იქნება თანამედროვე ხორუმი. როგორც სუხიშვილებმა ჩვენთან საუბარში აღნიშნეს, კიდევ ერთი ცვლილება იქნება ის, რომ საცეკვაო სამოს დაემატება ახალი დეტალები, კერძოდ ხორუმის საცეკვაო სამოს დაემატება აჭარული საცეკვაო სამოსისთვის დამახასიათებელი დეტალები. გარდა ამისა, კონცერტზე შესრულდება ისეთი ცეკვები, როგორებიცაა ჯუთა, ზეკარი და ტაური, ასე რომ ძველ საკონცერტო პროგრამასთან ერთად დღევანდელ მაყურებელს კონცერტზე ელოდება ძველი ახალი საკონცერტო ნომრები. პიესა სცენაზე პირველად გამოდივარ, ძალიან ღელავ. თან ძალიან მხიარული განწყობა გვაქვს თითოეულ ჩვენთაგანს და იმედი მაქვს ბათუმის მაყურებელს მოეწონება, როგორც ყოველთვის მაყურებელი ძალიან კარგად ხვდება დიდი ოვაციებით და დღესაც არაჩვეულებრივად დაგხვდება ალბათ ბათუმის მაყურებელი. სილამაზეა, სცენა ძალიან კარგია და ასე რომ არ ვიცი, ველოდებით როდის დაიწყება კონცერტი, როდის ვაჩვენებთ ჩვენს მაყურებელს, ჩვენს რეპერტუარს. არის პატარა რაღაც სიახლეები, ამას მე მგონი ჩვენში ამჩნევთ. რა ვიცი, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. მიმდინარეობს გამსამზადისი, ძალიან ბევრია კიდე გასაკეთებელი, იმიტომ რომ ზე არ გვაძლევს საშუალებას, რომ განათება დავაყენოთ ჯერჯერობით, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ძალიან კარგად გამოვა, იმიტომ რომ გუშინდელმა კონცერტმა გვაჩვენა, რომ აქ არის საოცარი სილამაზე, არის ყველა პირობა, რომ გაკეთეს ტექნიკურად ყველაფერი კარგად, ისე როგორც ჩვენ სჭირდება. სუხიშვილებმა ტრადიცია არ დაარღვიეს და წელსაც ბათუმის სტუმრებს და ბათუმელებს შეთავაზებენ ძალიან ლამაზ თანახაობას. ეს არის მათი ყოველწლიური პროგრამის ფარგლებში დაგეგმილი კონცერტი. თუმცა, როგორც ისინი გვეუბნებიან, პიესას მოედანზე სუხიშვილების კონცერტი იქნება პირველი. ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ტექნიკურად პიაცას მოედანი არის ძალიან მომგებიანი. გარდა ამისა, აქ არის ძალიან ლამაზი სცენა, რომელიც თანახაობას კიდევ უფრო მიმზიდველს გახდის მაყურებლებისთვის. რეპეტიცია დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, მოცეკვავეებისა და თვითონ ანსამბლის ხელმძღვანელებიც დღის განმავლობაში აქ იმყოფებოდნენ. როგორც ხედავთ, ამ წუთებში სიმშვიდეა პიაცას მოედანზე, ისვენებენ ხელოვანები და ზუსტად 21 საათზე დაიწყება აქ გრანდიოზული თანახაობა. ასე რომ კრის ბოტისა და სტინგის კონცერტის შემდეგ აქ მოსულ მაყურებელს კიდევ ერთი დაუვიწყარი საღამო ელოდება.